მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი, მე მისი წამყვანი თათია სამსონიძე ვარ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ პარტია თავისუფალი დემოკრატები დატოვა. ეს გადაწყვეტილება დიმიტრი კვერღელიძემ ჟურნალისტებს საგანგებოდ გამართულ ბრიფინგზე გააცნო. თქვენ მოგესალმებით, თავისუფალი დემოკრატები დატოვა კოალიცია ქართული ოცნება და მე როგორც ერთ-ერთი დამფუძნებელი თავისუფალი დემოკრატების და ამავდროულად ოზურგეთის უკანასკნელი ხელმძღვანელი მინდა გავაკეთო განცხადება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ გადაწყვეტილება პარტია თავისუფალი დემოკრატების დატოვების შესახებ როგორც ბრიფინგზე განაცხადა, მას შემდეგ მიიღო, რაც პარტიის ლიდერი ირაკლი ალასანია დაკავებული თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ ოპოზიციაში გადავიდა. დიმიტრი კვერღელიძემ ჟურნალისტებთან მიმოიხილა ის წლები, რომლის დროსაც პარტია თავისუფალმა დემოკრატებმა კოალიცია ქართულ ოცნებასთან ერთად ქვეყნის განვითარებისთვის გააკეთა. მისი თქმით, პარტიის დატოვება იყო არჩევანი და ეს ნაბიჯი მან სახელმწიფო სასარგებლოდ გადადგა. ძალიან დიდია პასუხისმგებლობა დღეს ჩემი პირადად, რადგან მე წარმოადგენ ადგილობრივ ხელისუფლებას და სრულიად აქ ადგილზე კოალიცია აგებს პასუხს. ამიტომ მე დღეს მიმაჩნია არასახელმწიფოებრივად პასუხისმგებლობა ჩემი მხრიდან იქნება, რომ მე დავტოვო კოალიცია, ამიტომ მე იძულებული ვარ დავტოვო თავისუფალი დემოკრატები და დავრჩე ქართულ ოცნებასთან ერთად და დავიწყო აღსრულება ყველა იმ დანაპირების, რომელიც ჩვენ ერთად მივეცით ხალხს. ჩვენ ერთად გავიზიარეთ პასუხისმგებლობა ჩვენი ამონცხების წინაშე. მესმის ეს ძალიან ძნელია ადამიანურად, მესმის ეს ძალიან ძნელია პირველ, მაგრამ როცა არჩევანის აკეთება ხდება პიროვნებასა და სახელმწიფოს შორის, მე ყოველთვის ვაკეთებდი არჩევანს სახელმწიფოს წინაშე და სახელმწიფოს ხარეს და ახლაც როცა არის არჩევანი პიროვნებასა და სახელმწიფოს შორის, მე ყოველთვის არჩევანს ვაკეთებ სახელმწიფოს ხარეს. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა მოსახლეობის საყოველთაო აღწერა დაიწყო. აღწერაში ოზურგეთის მასშტაბით 191 აღწერი ჩაერთო. აღწერებით 15 დღის განმავლობაში მოსახლეობის დემოგრაფიულ, ეკონომიკურ და სოციალურ ინფორმაციას შეაგროვებენ. მაია! შეიძლება? გამარჯობათ. მე გახავარ სტატისტიკის ეროვნული სამსახურიდან, თემიურის აღწერი ვარ. ოზურგეთში მოსახლეობის აღწერა თენიეშვილის ქუჩიდან დაიწყო. სპეციალურად გადამზადებული აღწერები ოჯახებს მარტივ შეკითხვებს უსვამენ და იმ გრაფებს ავსებენ, რომლებმაც საერთო ჯამში ქვეყანაში არსებული სტატისტიკური მონაცემები უნდა შექმნას. კითხვარი 4 ნაწილად იყოფა და ოჯახის შინამეურნეობისა და მის შემადგენლობაში მყოფი თითოეული წევრი შესახებ სრული ინფორმაციას იძლევა. შეიძლება დაახლოებით 4 კითხვარი. აქედან ძირითადი არის პირველი, რომელიც ყველა ოჯახში უნდა შეივსოს და შემდეგ იმის მიხედვით ისება პერსონალური ოჯახის ყველა წევრზე. ისება ემიგრანტის ფორმა იმის მიხედვით ოჯახიდან არის თუ არა 2002 წლის შემდეგ ემიგრაციაში წასული პიროვნება და ამის შემდეგ ისება სასოფლო-სამეურნეო კითხვარი იმ მიწებზე, რომლითაც სარგებლობს ოჯახი. ანუ საკმაოდ სერიოზული სამუშაოა. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ მაგას, რომ ამ აღწერის საკითხი არ ეხება რაიმე დაბეგვრას. ეს არის უბრალოდ გავიგოთ თითეულმა შინაგან, რომ რამდენი ვართ საქართველოს მოსახლეობა, რამდენი ვართ და რა კულტურები არის გაშენებული ამა თუ იმ ფართობებზე. იმიტომ რომ 2004 წლის შემდეგ ძალიან ბევრი კულტურა შეიცვალა ნიადაგზე, შეიცვალა სხვადასხვა კულტურები. რომ დავაზუსტოთ ეს თქვენთვისაც უკვე თვალნათლივ ცხადია, რომ რამდენად მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობის განვითარება და სოფლის მეურნეობა არ ვერავით არ იმაში ვერ განვითარდება თუ არ ვიცით მისი წარსული, ხომ სტატისტიკა არ ვიცით. და ამის მიზნით ჩატარდება ეს სოფლის მეურნეობის აღწერა, რომელიც მიმულ იქნება მოსახლეობის აღწერაზე. მოსახლეობის საყოველთაო აღწერა, რომელშიც ქვეყნის მასშტაბით 10000-მდე აღწერია ჩართული, 19 ნოემბერს დასრულდება. ხვალ ოზურგეთში ალეგრობა ოზურგეთობა 2014 გაიმართება. თეატრალურ მოედანზე და მის მიმდებარე ტერიტორიაზე უამრავი ღონისძიებაა დაგეგმილი. სახალხო ზეიმი ალეგრობა ოზურგეთში, რომელიც დილიდანვე დაიწყება, სხვადასხვა სანახაობებით იქნება დატვირთული. ღვინის და ჩაის ფესტივალი, ქართული ტრადიციული სპორტული ასპარეზობები, ყვავილების გამოფენა, წიგნების ფესტივალი. ეს იმ ღონისძიებების არასრული ჩამონათვალია, რომელიც ხვალ ოზურგეთში გაიმართება. დღის ბოლოს საღამოს 6 საათზე ქალაქის ცენტრში ფანტანთან ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით გამოფენა მოეწყობა. დღესასწაული კონცერტით დასრულდება. 2 საათზე დაიწყება დიდი კონცერტი, შემოქმედებითი ძალები ოზურგეთის და დასკვნითი კონცერტი. ეს იქნება 5 საათზე, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ანსამბლი ბასიანი და ანსამბლი მეტეხი იქნება ჩვენთან სტუმრად. და აი ამ დღეს, აი ამ კონცერტის კონკრეტულად ცნობილობის ძალიან დიდი სიურპრიზი
ელოდება ოზურგეთელებს, დასახელდება პირველად ოზურგეთის ისტორიაში და გამოვლინდებიან საპაპიო ოზურგეთელები, რა თქმა უნდა, მხოლოდ წლევანდელზეა საუბარი. ასე რომ ყველას გეპარდიჟებით. ოზურგეთობა სხვა სტუმრებთან ერთად ისრაელის დელეგაცია დაესწრება, რომლის ოფიციალურ მიღებას ქალაქის მერია გეგმავს. ალეგრობა ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის განათლების, კულტურისა და გენდერული თანასწორობის სამსახურის ორგანიზებით ტარდება. დღეს ჩოხატაურში ზრდასრულთა განათლების ცენტრი გაიხსნა. ცენტრი ჩოხატაურის თემის მაცხოვრებლებს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებს შესთავაზებს. ჩოხატაურში ახალდაარსებული ცენტრი, რომლის მიზანი ზრდასრულთა განათლების ხელშეწყობაა, განსხვავებული ასაკობრივი ჯგუფებისთვის იმუშავებს. ცენტრში სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელება იგეგმება. ადგილობრივებისთვის შეთავაზებული იქნება პროფესიული მომზადების, კომპიუტერული პროგრამებისა და უცხო ენების კურსები, ასევე სპეციალური პროგრამები ახალგაზრდებისთვის. აღნიშნული ცენტრი ხელს შეუწყობს ადამიანების თვითრეალიზაციას და ეკონომიკურ მდგრადობას. ცენტრი იქნება ერთგვარი ნათელი წერტილი აქ ცხოვრები ახალგაზრდობისთვის, მიიღებენ კონკრეტული მიმართულებებით საინტერესო ინფორმაციას, განათლებას მიიღებენ, ასევე იქნება ეს ცენტრი რაღაც საერთო ინტერესების მქონე ახალგაზრდობის თავშეყრის ადგილი, სადაც მოხდება საერთო ინტერესების გაზიარება ერთმანეთთან. ეს ბუნებრივია ხელშეუწყობს ამ ახალგაზრდობის სამოქალაქო საზოგადოების ღირსეულწერებად ჩამოყალიბებას. აქ მიღებული ცოდნა და უნარები აძლევს მას შესაძლებლობას ერთი მხრივ მთელი ცხოვრების მანძილზე სწავლის პრინციპებზე დაყრდნობით განათლების გასაგრძელებლად და მეორე მხრივ, რაც მთავარია, დასაქმებისთვის, ეკონომიკური აქტივობისთვის, თვითრეალიზაციისთვის, გარკვეული შემოსავლის გენერირებისთვის. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ერთი მხრივ თვით დასაქმების მომენტი და ფაქტორი არის ხელშეწყობილი და მოსახლეობას ეძლევა საშუალება, რომ იღოს შემოსავალი, და მეორე მხრივ დამსაქმებლისთვის და კერძო სექტორის განვითარებისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ. საქართველოს მასშტაბით ეს არის მერვე მუნიციპალიტეტი. თითო მუნიციპალიტეტში თითო ცენტრი გვაქვს გახსნილი, ქვემო ქართლში, სამეგრელო ზემო სვანეთში, სამცხე-ჯავახეთში, კახეთში. გურიაში ახლა ეს იხსნება და იხსნება ერთი აჭარაში, ქედაში, ქედის მუნიციპალიტეტში. საერთოდ ჩვენი მიზანი არის, რომ საქართველოში თითო მუნიციპალიტეტში თითო მსგავსი ცენტრი მაინც იყოს. ეს არის გერმანული მოდელი და კარგად დააპროპირებულია განსაკუთრებით ისეთ ვითარებაში, როდესაც გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა. ზრდასრულთა განათლების ცენტრი სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის საერთაშორისო თანამშრომლობის ინსტიტუტის საქართველოს ოფისის მხარდაჭერით გაიხსნა. ახლა ჩვენს ეთერში რუბრიკა ახალგაზრდა რეპორტიორის დროა. ანდრი რომანაძე ნატანებში სუბტროპიკული ხილის გადამამუშავებელ ქარხანას ეწვია და ქარხნის მუშაობით დაინტერესდა. თქვენი იმყოფებით ახლა ქართული სუბტროპიკული ხილის კომპანიის ტერიტორიაზე, ერთ-ერთ სამფროში, ქარხანა შარშან დაიწყო ფუნქციონირება და პროფილი არის სუბტროპიკული ხილის მიღება, გადამუშავება, დაფასოება და ექსპორტის წარმოება. ეს არის ციტრუსების რეწვის, გასანთლის, შრობის და დახარისხების სამფრო. აღნიშნული აგრეგატი დამზადებულია ესპანეთში, კონკრეტულად ვალენსიაში. ეს უკვე მივიღეთ სრული კომპლექტი. მის წარმადობა არის საათში 8-დან 10 ტონამდე ხარისხიანი ციტრუსი ეხებით. აღნიშნულ სამფროში ერთ სვლაში დასაქმებული იქნება 35 ადამიანი. ჩვენ ვაპირებთ წელს ვიმუშაოთ ორ სვლაში, რადგან წარმადობა გაიზარდოს და მივიღოთ საბოლოო ჯამში ექსპორტის წარმოებისათვის ევროსტანდარტის შესაბამისი სუბტროპიკული ხილი. ხილს ხას უსვამ იმ გარემოებას, რომ აქ მხოლოდ ციტრუსი არ ხარისხდება, აქ შეიძლება ამ აგრეგატმა დაახარისხოს როგორც კივი, ასევე ვაშლი და სხვადასხვა სოფლის მეურნეობის პროდუქტი ექსპორტის წარმოებისათვის. მიგითხარით მხოლოდ ეს სამფრო, გვერდით თქვენ ნახეთ, რომ ახალი სამფრო შენდება, სადაც იქნება კიდევ ორი დამახარისხებელი აგრეგატი დადგმული წინასწარი დახარისხებისათვის. იქაც ანალოგიურად 35 ადამიანი იმუშავებს ერთ სვლაში
ხოლო სულ საერთო ჯამში საწარმოში სეზონის განმავლობაში ხოლო სეზონი კი გრძელდება დაახლოებით 4 თვის განმავლობაში იმუშავებს 200 დასაქმებული იქნება 200 ადამიანი პირდაპირ ჩინეთში შევიძინეთ ექსპორტის წარმოებისათვის საჭირო პლასმასის ყუთების ქარხანა დანადგარები რომლებიც უკვე გემით ფოთში მივიღებთ, გემით მოდის. დაახლოებით ალბათ ერთი თვის განმავლობაში ის ჩამოვა საქართველოში, ჩვენ გამზადებული გვაქვს სამკრომისთვის, რომ საწარმო ექსპორტის წარმოებისათვის საკუთარი ყუთები გააჩნდეს. ვფიქრობთ სამომავლოდ, რომ მიკროსაკონსერვო ქარხანა, რომელიც ციტრუსის კონცენტრატზე იქნება პირველ რიგში გათვლილი, დაემატოს კიდევ აღნიშნულ სიმძლავრეებს. ეს ალბათ უკვე გადაწყვეტს იმ საკითხებს და იმ ტკივნეულ საკითხს, რაც გურიაში აშკარად დგას, დაბალი ხარისხის, ეგრეთ წოდებული ENS-ის მიღების და შემდგომ მისაგან წვენების ან კონცენტრატების მიღების საკითხს. ახლა ჩვენს ეთერში ამინდის დროა. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე 4 შაბათამდე გემშვიდობებით. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.